ჩვენ კლავ სტუდიაში ვართ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაცემა, ძალიან საპასუხისმგებლო, იმიტომ რომ ბარემ თქვათ, რომ როდესაც გავა ეთერში, უკვე ცნობილი იქნება საქართველოს ნაკრების შედეგი შოტლანდიასთან და უკვე პირველი მატჩის შედეგი ახალგაზრდულებს შორის. კი, ჩვენი გუნდისა პორტუგალიის ნაკრებთან ესეც უკვე ცნობილი იქნება, ანუ მოკლედ ძალიან დატვირთული კვირაელის საქართველოს ნაკრებს. ჩვენ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, მისი გამოსვლა გვაინტერესებს, მაგრამ დღეს შევეხებით ერთა ლიგის მატჩებსაც იმდენად მოხიბლა, ხო? მაგრამ დავიწყოთ, მოდი, საქართველოს ნაკრებით, კიპროსთან გამარჯვება, რაც თავარია 3 ქულა მოვიპოვეთ, შევაფასოთ ბატონო როზოს თამაში ორი სიტყვით. ვიცი რომ ორი სიტყვა ბევრ სიტყვად იქცევა, მაგრამ ასეც უნდა იყოს. მომავალ სტრატეგია როგორ გესახებათ ჩვენი გუნდის? ამ წუთას ესეთი ვითარებაა, რომ ჯგუფში მეორე ადგილზე ვართ, მაგრამ 5 ქულით გვისწრებს შოტლანდიის ნაკრები, სამაგრად ესპანეთზე წინ ვართ 1 ქულით. კი, ბატონო. ხო, აი ესეთი ამბებია ძალიან საინტერესო, ესპანეთ შევხვდებით ჩვენ სექტემბრის თვეში უნდა ვუმასპინძლოთ და ეს რა თქმა უნდა ის ესპანეთი უკვე აღარ არის, რაც იყო მარტის თვეში, როცა დაიწყო შესარჩევი ეტაპი. ესპანეთი ბევრად ძლიერი გუნდია, ესპანეთს აქვს ძალიან ძლიერი მრავალფეროვანი ასე ვთქვათ სათადარიგოთა სკამი, მრავალრიცხოვანი, შეიძლება არა ისეთი ვარსკვლავებით ახსავსე, მაგრამ ნურც ასე ვიტყვით, იმიტომ რომ გვარდიოლამ უკვე აღზარდა იქ ვარსკვლავები გამზადებული მანჩესტერ სიტიში. ბუნებრივია რომ თან ესპანეთის ნაკრებთან პარალელში ძალაუნებურად უნდა ვისაუბროთ დღევანდელ საღამოს, მაგრამ დავიწყოთ და მივყვეთ ესე ქრონოლოგიურად, ხო? ესპანეთის მოგება იტალიასთან გავიხსენოთ, ისე გაკვრით ალბათ ანგარიშით 2-1 და გადავინაცვლოთ უკვე პარასკევს საღამოზე თუ შაბათ საღამოზე, როდესაც საქართველოს ნაკრებმა მოიპოვა 3 ქულა. ესე ქრონოლოგიურად მივყვეთ, ხო? დაიწყო ერთა ლიგის თამაშებით 4 შაბათს და 5 შაბათს, შემდეგ პარასკევს იყო უკვე შესარჩევი ციკლის მატჩები, შაბათს იყო უკვე ჩვენი ნაკრები ჩაერთო, მერე უკვე ჩაერთვება ასე 2 შაბათს, 3 შაბათს, როცა ჩვენი გადაცემა გასული იქნება უკვე. აჩე, საერთოდ მინდა თქვა, რომ ჩვენ დღეს საქართველოს ამ ტელევიზიის გამო იმდენ კაი ფეხბურთს ნახულობთ და იმდენ სალაპარაკოს, იმდენ საუბრობს, რომ ჩემოაჩინ, ნუ ეხა თამაშია და თამაშს არ გავს და იმდენად ბევრი რაღაცეები, სიახლეები, ძველის გახსენება და ნუ პრინციპი ფეხბურთი ზეიმობს. ფეხბურთი ცხოვრობს და ფეხბურთი თამაშობს. ეხლა რა და აი ძალიან დიდი ბოდიში ჩვენ ვისაუბრებთ კიდევ აი სტრუქტურაზე, იმიტომ რომ ზოგიერთი კი არა აი რაღაცად ესე ქაოსია, ვერ გარკვეულა ხალხი რა ხდება. იმასაც კი ამბობენ რომ ესპანეთი უკვე ევროპის ჩემპიონზე არა, შეიქმნა კიდევ ერთი ტურნირი ერთა ლიგის სახით და აი ვინც ეს მოიგონა, აი მართლაც ეს იყო უდიდესი ინოვაცია. ხო, ესე იგი, იმიტომ რომ მე ავხსნი რაშია მდგომარეობა დღეს თუ მოვასწარით. აჩი, რა ვიცი, მე მგონი. რატომ მოხდა რომ ახლა ითამაშეს ა კატეგორიის გუნდებმა? საქმე ისა რომ მომავალ წელს ადრე იცი, ჩვენ თამაშობდი იმ პერიოდში, გიკვირდა რომ ბიჭო ბრაზილიას ჰქონდა რამოდენიმე თასზე თამაშები. სულ თას კანტონდელო და თასზე. ეს ახლაც არის, ნუ იქ სან-პაულუს შტატის, რიო-დე-ჟანეიროს შტატის ჩემპიონატი. და ეთყობა რა იყო ეს სამხრეთ ამერიკისთვის იმდენად გადასაღები შესაძლებელი. იქ ამხანაგური თამაში არ არსებობს. არ არსებობს. და ევროპაშიც აღკვეთეს უკვე ამხანაგური თამაში. აი მიხვედი იმ წერტილზე. ისეთი სიმძაფრე ვიხილეთ ჩვენ ამ 4 თამაშს, სხვათა შორის აი ჰოლანდიასაც უნდა ვთქვათ, ჰოლანდიაში ტარდებოდა, ხო? ხა რონალდ კუმანი დაბრუნდა ბარსელონიდან, იქიდან კუკუდა მოძუებული გამოუშვეს, თუ შეიძლება ითქვას, 2 თამაში წააგო სახლში. ასეთი ისე უხაროდა იტალიის ნაკრებს ის მესამე ადგილი. ხა
ar gamuhatav, tkvat ehles ari khora, iseti ajiotaji rogots, tkvat espanet maro aigo pirveli adgili. Magram qol shemtkhovashi es ukve Italias ar gavda, romelmats icis kholme, ase titkos meore planze gadatseva ragatsa, nu ras ukatsravat. Adga da ik ukve holandis asebi arkoda. Magram modi sakartvelos laparakot. Kho, Italis pegmurdzero vilaparakot, de vichko dage. Kho, jer sakartveloti da vichko. Sakartveloti da vichko da. Rogor akda, akda khuicha kvaratskhelia Italis nakreps espanetat. Mes davinakhe ashkarat. I, magram ekha rashia itse sakme chemo ce modi tavaria ce nakrebze vilaparakot ki baton da ka ikneba tu chvens gamounakhavt ragats ak im iset saubri strategias ro zeg chven nakrebsats bou martot gza gamarjobis ragatsashi ragatsashi kho dinamo liverpool unda gan me ordes chen chven ekha pirlo ligshi tavari ra ari itsi ro ai იმდენად ჩვენ ყოველთვის რაღაცნაირად ისე აი პირველი დღიდან რომ გამოვედით საკავშირიდან პირველი დღიდან კიპრის ირგვლივ ბიჭო რატომ ხარც ქონდა ხშირი შეხება ერთმანეთთან და რომ როდესაც ჩვენ აგზარული ქონდა და ხო იცი ეს რაღაცა ესე თამაშები და სამეცად წამოსვლა რომ გამოვედით საკავშირო სემინარ ხო იმ პერიოდიდან იმ პერიოდში უეფაში არ ვიყავ არ ვიყავ ხო ხო და რო ჩავდიოდით ამ კიბზე იქ ეხლა ისე ლამაზად გვებულობდნენ ისე ერთმანეთზე თამაშებოდით პირველად ეს არველაძეების ის ხო პლიადა იქ ჩევედით და კი მოუგეთ 1-4-1 იმგეს და გაგიჟდე რომ ეს ხალგარდების საიდან ეს ბოშების საიდან და რა იყო იცი იმდენად სიახლოვე გვაქვს ჩვენ ბავშვობაში ომონია ყავდა თუ მეორე სეგუნდი ეხლა არა ხო და რა იყო იცი თუ დაინახე ესე იგი ხალხითაც გუშემატკივარითაც კიბრზე ხო ჩვენი ქართველები უფრო მეტი იყო ვიდრე ისინი ოსო იბათო ხო ამიტომ რაშია საქმე იცი რომ თან ჩვენი ცნელები კი ბატონო ჩვენი ცნელები ქართველები თემურ გეძბაია და აი რა არიცი ბევრი საერთო ერთმანეთად ქონდა და თამაშის ცნელობაც ისე წავიდა რომ აი იყო თამაშის ყველა ნიუანსი კარგისკენ არ იყო არც ეს ხულიგნური არც რაღაც ერთმანეთს ერთხელ ძალიან ცუდად ეთამაშენ კვარაცხელიას ხო ახლა მაგი შეიძლება ხო იცი მომენტში კი მაგრამ კლიანობაში ჯორი ხო კლიანობაში და მე მაგალითად ახლა კაი დავინახეთ ის რომ მაინც ასე თუ ისეა ნუ პირველი გოლი ჩვენ შევაგდეთ ხო პირველი გოლი შევაგდეთ და თან პირველი ისეთი გოლი გავიტანეთ რომ ეხა აი მისა სალმია და დიდი პროგრესია გიორგი ნიკაუტაძეს ესე მსგავსი ტიპის გოლი დასწრებაზე მან ნორვეგიასთანაც გაიტანა ახლა გადაჭრა გოლი გაიქცა გაიტანა იგივე აქ არის მეორე მხარე რომ ჩვენ არაერთხელ გვითხრია მეკარე დაცვის ერთმანეთთან გადაცემები, პასები, საჯარიმოსთან, აი ეს ყოველთვის ახიფათო. რა თქმა უნდა, მაგრამ იცით, აქ ცოტა წინ იყო. ხარა, კი. მოდნის ცენტრთან ახლოს იყო, მაგრამ იმდენად ინტუიცია და ისეთი რეაქცია აქვს მომართული. არა, რა ხდება, იცი, შენ კი მართალია. შენა ესე ვერ გადაჭრიდა. არა, რა ხდება, იცი, აი ცენტრალური დამცველი, როდესაც იმ ადგილზე სადაც სახიფატოა, გაიგე, შემოტრიალებას დაიწყებს და უცნა ფეხი, ხო? და უცნაა, ო, უცნაა, აი, კი, რა არის ძი ახლა, ახლა შემოტანილი ფეხბურთში პრესინგი, გაიგე, ამართლებს და იქ შეიძლება კოლექტიური პრესინგი არ იყოს, მაგრამ ბიჭო, აგერ ჩვენი ცენტრ ფორვარდი წარმოიდგინე რომელიც უნდა ცენტრში ტრიალებდეს ზუსტად იქ იყო. გაიგე, წაკითხული ეს რომ შეიძლება ასე მოხდეს. გაიგე და გადაუჭერა. გადაუჭერა, მაგრამ
Mere, mere, am tavari, am gândit ce șef de... Nu știu, în arciu, nu burti, distanția se arga de... Are, și știu, am văzut. Norvegia asta nu pro ortuli manevri și asnula, man. Da, da, este aici. Am pro martiu adico, sau da. I cu pro pexe, au da. Da, e că da, mi-a mere ucle. Aici era maganaț. Da, mi-a urigolit ce o avdet. Ho? Meore burti, scuacioli, stupi sali, șotolandi, stupi sali, stupi sali, magram, iti da, amori, amor, pe butelis varianti, ima secunda, era cu ovens, ovens, are aici arbitrar de ceva de. Ca să nu spui la tot aici, ovens, carga da, aparul, ager, marge, meore tamazi, meore tamazi, tavaci, tavedi, tani ce udghi, ce istorie, mă uit cu da ceva de. Cai, cai ce? Da, viciu, da, meureți, gamele uite tu, da? Cai, da, meure, mas, meure, colo, urci, cai, ig, insight, insight, gheze, pasi, șemotria leva, gastoreva, datma. Ise titon, șeva, gheze. Eti, rahat, sunt da, it cu asfalt, on rezo, ha, zlierep, sunt martelep, sunt es, aris, da, zlierep, da, saerto. Da, tehnicul rep, da, șarșan, motamașe. Șarșan, rat, madridis, real, maga, eta, ho. Rahatsa, zgausi, ce-i gamogudi sahla, ucuret, auxni, rașia sahla, modi, ca si martile, stoali, gaustorot, da sau sebi, ce sa zlebeli, orom, Norvegia, stan, ce-i tamașit, aguego. Sau sebi, ce sa zlebeli, o guși, orom, tamașit, pred, dam tavret. Dam tavret, murkinu, aha. Magra, mergem tu așa, pred, dam tavret, beorășem tu așa, movighet. Madridis, real, ma zusta, da se. Sau să bice să zilebeli, Manchester City, Celski era șarșan. Nu, e pe burtis, magra. Sai dumneuba, am as vera hsni. Merat omhat mai în hsni, ai zusta dam zalem primitiuli, gamot kmit, rum zilierep sumartileps. Te kide dawa mate pimasrum, te tvet metriane bez latari arari. Latari arari, im șem tkoași tu uri tanabari, zalis, dam tkmele gundi, hudeba tvestet. Latari aici, oh, spaniolista, croatista, rari, rari, ce? Îmi toro ertert sundet aego. Rogoz Liverpooli da Chelsea, oh, latari, tertmeti tati rodam taurda. Magram rogozat, igiu espaneti, coelasta nagebda tertmet meterianeps. Îmi toro arin zade buda, normalura da. Movi da halim ciortneli, te gama huila, maze. Rogoz chans artmeli, rari, ce aici? Penalti. Ahalim ciortnismosla, munciro, penalti tatmas. Am văzut că sunt curis, dar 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 Rogorunda, tetvet metrianele, startman, uratman, unde vinți gaitana, cuși horvate, mada, espanele, ma, ai raset o debat, tetvet metrianele, și sunt leba. Ivakovic, ma, erti, tartkmis, mimartul leba, vergamoicno. Ert helari cu ahlos, ima staro, bolo, magram, bolo, penali, carla, da, magram. Rogor da, trăiți, roga ce are bulu, o helșim video. Magram, man, i se da, arta. Ara, ho, zan gariska, spațiu. Zan gariska, magram, Madrid is realist scola, da, morcea. Ese rkinis nervebi, dar sunt bulu, o etoba gaheda, da, i se da, arta, se boat, o erda, i mecare. Tu magan is taikit hauts, patru uke, kadasulia, pehi, etoba taikit, alba, comitoro, i se. Bilat, magram. Ești gamut stilul. Ești act, ciun, rașe guzliam. Tavari, isari, ro, etramezul unde a avut de tru. Uite, am. Ratul la paracu, pam, de sam te atvert veterian. Ciun, unde movem zadot. Mama valcel, sveta mașină. Cer, haza, hepsta, mere, an saberzneț. Sajetot, ucue, ucue, es. Ola, sa cartul gunciț. Ai găsit o treligă mesame pe unda, cneleba, mie ce eu nimă să rom, sadgat, mugamuna, sate, bimistui să rom, eu argiș un standardul gomareu, vaze, da, amitom, es, ok, au celelalte factorii, da, ucuret, ho, am hela, sargebluva, moitana,
Cușin, hoti da, hoti vei șiar. Are, bolos zelskart, ca se spune, bolos gapuce, se spune. Ei, e ti gapuce. Horvat, e ma gapuce, sori. Ori, ho, magra. Toria. Mara, era tu stați cu unii argați. Piru al tertmet materias, armii acție, scurat, heba, da, țin, țin, ho, ori ve pehit. Are, ace, se mere, sali pehit. Sali pehit, ace, me oreze. Me oreze. Me oreze. Ho, ai piru al zeme, meciu e narod, sot adre gamo, uite, ca e hamas mișnă, lu, barat, po, da, da. Eclam, tavari, da, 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 ai meure goli, Davitașvili. Ho, meure goli. Gamovi da kasi, sabal obžanidze, kasi misa. Da, rari, agar dadga, agar dadga iz dro ro čveni sameuli, magalitat, ho, kvaratshelia, Davitašvili da, Nikautadze. Nikautadze. E sameuli. Kaže, შეიძლება rato unda, agace ambiți. Ovetis, da, imașit roiu, batumis de la moș. Taimși gamuk avdat, gamuk avenda. Rame, hoțele, scuare act, rame roai, pirul taimi dar o gamodis, imaș vera ketevs. Da, ce urat ma gala ham, eu urit taimși gamuk avdat, da, gala keta, imaș e ho. Mem, mes mis absolut urat, cu eni mi martva, șoto handia sta, modi e same uli gamuk. Aba un ahot, e ha, gada se maru gava, ucot snobili i kneba. Asa muhna tuara. Bera tot ca scoală, are same uli. Centraluri în cealaltă tamașeps, actidicul lebe bi muhneba. Da, sartot, dama bneveli i kneba, șoto handis. Acrabis, tu ești analistul, tu ești manevrebi. Tu ești suprot snobili, kneba imati manevrebi. Ger, erti rame, tavinahet. Schwateșoris, sakmausi, susteț, megetuit. Ubrod, ver auxni, batonorezo. Vercu ravin, gamca amaze pasuzi. Cua, tauși, honda, condes, roce, cuia, tavarim, ciortneli. Radoga, hauses, halandi, moedini, da. Otchmoc da me otche tunce gahaus halandi moedini dat. Tamas me vugure takui roebit, araperi im kacarčilde. Araperi. Gavida himilit moedini dan, moutatul na tavze vince modiode. Rup hexero verit ges. Jetsi imhela iset fizikuri ahnagoba grogurme gazlebda. Damp tchali gavdam teli Shotlandis nakrebi irtchel vergad moedin aket. Echa, șotlandez, rahal, ihaus, rapeh murtelebi. Și neha, Cunelepsi, ca e ge, cu tas le mai țin, creaz o să ceam, cam o cleave bă. Ai ge, da e marta. Vidu, ara, ici rom, teli, tamași, scuze. Am tanat să-i gdaie marta, da ide ca ei. Ara, ara, ra, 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 ici, patru. Vidu, ra, ra, ici ro, ici ro, teli, soplio, ca da sulia, rogor de ici ro, holandi. Teli, șotlandi, znak, rebi, beti, ara, perze, ara, da, tan, penal, ce de buliac. Ai, rat, vini, unda, mogi, vide, snels, ai, rat, unda, șețualo. Ahna, tu. Ai, tu, cu da, moi, geg, miri, har. Ara, magis, gara. Ara, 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 ici. Ici, ara, velari, ge. Ara, ici, viciu, mem goni, ro, handa, han, sneli, apren, salbat. Ai, mai, har, ara, ici, ro, ehla, hlelas, da, naha, ro, mei, am tamaș. Amas, cam mulți da mai înțeleg vigep. Ara da, nu scunda gone băși. Bicu, nu scu variante arcan, să aici da, am meori variante a pechi udat că nu da cam mulți ale. Magi are co, costoria. Ho, da, rar înci, am vitom, handa han. Handa han are. Caus, gai ge, caus, bicu, șen nu pleba gak, șen înci ro, me magalitat. Pe burtele bine, cu un vasclab, angrev de, cu lapis, da, hutit suti, rogamot suti, da, tatit suti, angrev de, nigine boden, tlat, imas, da, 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 trebuie, cine li dan, gundam de, cu lapis. Ca e, es, asi advili, arari, ro, ce me, rascui, am suli, ca e, mi tu metes, mi tu cați, romelic, nahavari, gundi, da, des. Ho? Da. Akidan, ai, mere, hoșei de bancu. Aha, are alta nu era pervertită. Ehla, ehla, ginta tuara, ehla peri, unda, unda, gaketes, ro,
Tamitashvilma itamashos, imito rom e turme, kai unda iqos moedanze, zmao bolomde. Tu ara bolotsutma nakhe ra ukna imas rogor 4 tsutshi shoukde 2 burti. Titlos igebden, kho? Rogor pikrobt, chven gvaqqobs dasatsqishive datsinaureba Shotlandiastan. Ara, mujo, ara, ra, imse magi. Albat ki. Magi vardije rogad ikhar, mashinat gvaqqobs. Imaze kai ro gamochte. Kana mutro amas mnishnoloba ara aks, rodis gaqs goli. Kho aris eseti strategia ro, ra, ra. Ai ar aris sasurveli 15 tsutze jobe 53-ze gaxsna. Ara, ara, magi, magi ari. Ar khdeba eseti. Magi, ara, gata, ara, magi ki ara pirvel tsutze Pirmul tuzze a tavaria gai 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 golevi ucoi ise iceba pirmuli ubraut qopila tamashebi rom gundi romelis mains da mains favoriti ar aris rodesats naadrev golze asa meri arician ra gaaketu moza ekhla chven ertra dortmundis borusias ara ertkhel damartnia svata shoris akha chven ertramezi shevtaqtit rom უკვე დავითაშ შვილმა მოგვი მოიყვანა თავის თავი რომ მაგი ღირსია რიტმის კარნახი და სხვა შორის მაგი ღირსია წაიყვანა სათამაშო რიტმი მეორე ტაიმში არა კი ნუ ეხლა სათამაშო იყო ესა რა ხდება იცი მომიშინე შენ და ბეწუზე გადავჩით როდესაც არ გავიდა იქ გოლი ჩვენ კარში ეხლა ხო ნუ ეხლა ბეკი არ იცი მაინც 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 რა იყო იცი რა არის იცი ხო ხედავ კაი მაშინე მეორე ვარიანტიდან იმავსკნათ ნახე ცნელმა მე 67 წუთზე შეცვალა ხალხი და უცბად გადატრიალეს 74-ს ხო 10 წუთის მერე ხო ხო და რა იყო იცი ესე იგი ნახე რამხელა სტიმული და გადატრიალება შეიტანა უცბად გაიგე სისტრაფეები უცბად გადაწევა უბრალოდ ახლა მე გეტყვით შეტევა და მოდი ვაღიაროთ რომ ხა ჩვენ გუნდს გაცილებით უკეთესი ფეხბურთელები ყავს ხო და აი მიკვირს რა იცი რომ რატო რატო იყო ორიგინალური რომ ახლა ზურეკო დავითაშვილი გამოვიდა მოედანზე და საბალობჟანიძე აბა არ უნდა გამოსულიყვნენ ხო და რატო გამოვიდა და სასტარტოში არა აი ესა გაიგე სასტარტოში რატო არა მე იმიტომ რომ ბიჭო ამ ბიჭს და უყურებდი და ბათუმში რო თამაშობდა იქაც ხანდახა მეორე ტაიმში გამო სტრატეგია მე რატომღაც ასე ვფიქრობ რომ სწორედ ბოლოსკენ ჰქონდა ისანიოლის გამორიცხული აი მაგის მაგას გამართლება არა აქვს თუ დავითაშვილი ბოლოს გიგებს თამაშეებში თავიდან ატარებს კარგი იქნებოდა რომ დავწინაურებული ყავით მაგრამ ხომ არ აჯობებდა რომ როდესაც უფრო დაღლილი არის მოწინააღმდეგე გუნდი აი ბოლო 20 წუთში შეუშვა მოედანზე და გამარჯვა არა სისულელია მაგი რო გეგეთებია ესე იგი ჯობდა რომ მაგი რო გეგეთებია მიშამესხი კოლოდა და ბოლო 15 წუთში 9:30 საათი შეგესრო შეიძლება იმას გულშემატკივარს თავი გაეტეხა იმის ჩვენთვის ხო და არა თავარი არის რომ საუკეთესო 11-ეული რო გადის გადის პირველი წუთიდანვე საუკეთესო და დაჩენი მე ეს ყოველთვის ასეა ყოველთვის ასეა აი მაშინ რა ვთქვა ჩვენ ფილ ფოდენის შესახებ როდესაც გამოჰყავს აგერ გვარდიოლას ნახეთ ინტერთან როგორი თამაშავ ნახეთ რეალთან როგორ შეგვიდა ბიჭო ნუ რა თქინდა აი გვარდიოლას გვარდიოლა როდისმე სიტის ცვლის იმაში იმას ჰოლანდს ოლა ხოღერა ცვლის თუ ტრავმა აქვს და თუ არა არ გამეიყვანა თუ არა ესე დასქვია ცვლის და აგერს ნორვეგიის ფრთა შეცვალა და აგერ ნორვეგიის ნაკრების თან წარმეიდგინე ისე ერთი შეკითხვა მაქვს ბატონო რეზო ხო ხუჩა გამოკვეთილ მარცხენა არა ნუ ეხა მაგ თემაზე ცენტრში ათამაშებს კი არა მომიშენე ბიჭო ცენტრში კი ათამაშა მაგრამ იცი მაგან იმაზე პრეს კონფერენციაზე რა თქვა წინა დღით თქვა რომ მეო არა გამორიცხულიო იმდენად კარგად ვითამაშეთ წინა თამაშიო ორი თავდასხმელით ვითამაშებო კი ბატონო ორი თავდასხმელითო თურმე ორი კერა სამით უნდა ეთამაშა და დავითაშვილიც უნდა გამეეყვა ყოფილიყო სასტარტოში გაიგე ეხლა 10 დღის განმავლობაში როდესაც შენ გუნდი ხავს გაიგე და ავარჯიშე და ემზადები ასეთ იმას დონის სათამაშოდ აიგე იქ უკვე ეხა უნდა იცოდე რომ ბიჭო კვარაცხელიას უკვე ერთი ფეხბურთელი ყოველთვის რო გამოდის მოედანზე რა თქმა უნდა თანდაყობა ერთი თანდაყობა და
იქ კიდე ნათქვა მია, რომ მე აბა შენ მე რომ ვეთამაშებოდი იმას. მინდა გეს ბეს რომ ვეთამაშებოდი. ეს იგივე იქნება. მე რომ ბეს ვეთამაშებოდი, ხო? კაჩალინმა უთხრა იმას, შესტერნიოს, რომ იგი კითამაშოს, მაგრამ შენ ახლოს იყავ 20 ზღვაზე. ეს იგი ორი კარტა. და არა, დაზღვაზე იყავიო, ხო? იგი ჩოუდა თავში, რომ იგი შეიძლება იმან და ვერ იმასკასო და მაინც და ეხლა ამიტომ რა არის, ბიჭო? აი როდესაც ამხელა ვარსკლავი ყავს და 1-0 მიყავს, რა უფლება გაქვს შენ რა ხალა სულელული შეცდომა დაუშვა? ა? გაიგე, ესე იგი, წარმოიდგინე რომ შეგეძლო არა, მე ტრავმა. არა, მე რო ცენტრალური დამცველი ვარ და სიტის უცბად გეუშობე და წავიდნენ მერე წინ ეთქობა, აბა რა სიზამდნენ, წევიდნენ და გაქანდნენ და მომენტი არ შეუკვნიათ თელი 95 წუთი. უყურეამ თამას, ხო? ესენი მაინც ნორვეგია უფრო აწყვებოდა, იმიტომ რომ ესეთი კაცი ყავს წინ. ხო? 1-2 ფეხბურთელი ოდეგორი კიდე მაცად ყავთ, მაგრამ ამის გარეშე გუნდი უცებ ხუხულასავით დაიშალა. ხო, ხო და ამიტომ აი ასეთი შეცდომას გააჩნიაო, ხო იცოდა რა თქვა? შეცდომას გააჩნიაო. ერთი შეცდომა, კერო კუთხურზე დაატრიალებდა, მეორეა შენ გარში მოჭრი. ერთი იქნება 2-0 მოიგო რა, 1-0 სიგეთ. ვიკო 1-0, ჯერეთ უნდა მიხვდერო 1-0 ყოველთვის არის კარტატეხი, ხა ბოლო წუთამდე კი არა, სანამ არ დამთავრდება სასტუმრამდე უფლება არა გაქვს რამე შეცვალო 1-0-ზე. ხო? ხო და ეხლა ამიტომ მოდი ჩვენ კაი ამას ვლაპარაკოთ, იმიტომ რომ ეხლა ისე თამაში თუ კი იქ ვიგებთ 2-1 ან 3-2 არ შეცვალოს კვარაცხელია 95 წუთზე. თორე ძალიან გავფრაზდებით. ო რა, რაი ისე ბოლოს ერთი მომენტი იყო, ეხა იტალიელები კი წვიდნენ ბოლოს კვარაცხელიას, მაგრამ უკვე ჩემპიონები იყვნენ და გასული იყო ყველა თამაში ვერონასთან 6-2 რო იგებდნენ, გასაგებია გაიყვანა 75-ზე. 1-0-ზე გასულ ხოლმე რო უფრო ადრეც გაყავდა 65-ზე. ეხლა ჩვენ მაინც კიდე რადგანაც ამ საუბრობთ ჩვენ ნაკრებზე, კაი იქნება თუ პატარა დარიგებას მივცემთ აქიდან. რატომ იბნეოდნენ თამაშის დასაწყისში? უკან გაგორება მე რა მინდა იცი? კინაღამ ორჯერ გოლი გაუშვით. მე მაგალითად ურჩევ რო აბა იმა როგორ უნდა აღკვეთოთ ეს? ახ გეტყვი. ეს შეცდომები. გეტყვი, როგორ უნდა აღკვეთოთ? როგორ უნდა აღკვეთოს და მაგრამ ეხლა 1-2 დღის განმავლობაში 1-2 საათი ყოველ დღე გამოყოს და აყურებიოს თამაში. თვითონ რასაკეთებდნენ? არა, აყურებიონ თამაში ესპანეთის და ხორვატიის თამაში. ა ესპანეთი და ხორვატიის თამაშიდან გამომდინარე შეიძლება ნებისმიერმა გუნდმა, ესე იგი, გადაიღო თუ კი რამე ფეხბურთში არსებობს. ძალიან მაღალი დონე. ესე იგი, რა თამაში იყო? საკვირველი თამაში იყო. სოფლიო ჩემპიონატის ფინალს აჯობა იმ თვალსაზრისით, რომ იქ იყო ძალიან ბევრი შეცდომები. აქ ყველა გოლში უშეცდომო თამაში იყო. ხო. თუ კი რაღაც შეცდომა იყო, დაზღვევა ისე მუშაობდა. ხო და ლაპორტარო დაეწია, საიდან წაართვა ბურთი? თან წესი არ დაარღვია საჯარიმო მოედანში, ძალიან ძნელი იყო იქ. მომისმინე, ბიჭო, ფიზიკური მხარე, ტექნიკური მხარე, ბრძოლა, ერთმანეთთან ბრძოლა და ხულიგნობის გარეშე. ხულიგნობის აგრესად ღირსეული თამაში ძალიან გამიკვირდა. 2-1-ზე ყვითელი პარატი. და როგორი ვარიანტი იყო, ბიჭო, იცი? აგერ კონჩეტრავა, აგერ სისტრაფე, აგერ იქვე პრესინგი. ერთი გუნდი და მერე დაინახავდი ხორვატები უცბად აგერ ამგერი საჯარი მოსთან. ეს არავინ არ დახტოდა. 1-2-მა კი, ხო, მაგრამ ასე, ხო, ახლა და კიდე, ბიჭო, აგერ გვაჩვინა ჩვენ, აგერ ესე იგი, პირველი გოლი სხვის სტადიონზე შევაგდეთ დამცველმა, როდეიცღო ცირკაჩობა. კი ბატონო. შევაგდეთ, ძმაო, ჩვენ კიბზე, ა? შევაგდეთ. ესე იგი, იცით, აი მე მაინც უფრო მიქაუტაძეს დაუფასებ ამას, ვიდრე მცველის, ასე ვთქვათ, ბიჭო, მიქაუტაძეს ჟონგლიორობას. მიქაუტაძეს
unda doufaso, mitor rome qualaferi 5-ianze gaakitva. Ar vitsi, tsegitkha situatsian, mara 10-dan 9 ver tsaikitkhavda. 10-დან 9 საერთოდ არ წავიდოდა. ხო, შეიძლება, მაგრამ თავარია რომ ცენტრალური დამცველს არ აქვს ამის უფლება. არ აქვს უფლება თუ უკან არავინ არ დგას. ბოლო მცველი იყო. თუ გინდა ყავდეს უკან ვიღაცა, ბიჭო, მაინც რატომ უნდა მოატყო? რატომ უნდა წეიქცე და რატომ უნდა? არა, უკან იდგა, კი, იმას აუარა გვერდი. ხო, ეხლა პრინციპში, ხო, ამიტომ არა, გვერდიდან წამოვიდა უკან. მაგრამ აი ჩვენ თავარი რა არის, იცი რომ აი რა უჩიო რო უთხრა, აი რა უჩიო ე ორი თამაში ნახე ძმაო და აი ეს თამაში ორი გუნდის თამაში ნახე და თურმე ცნელმა რა უნდა გააკეთო და რა უნდა წეიყვანო თამაში და აი ეგ ასეთი შემადგენლობები და გამოვალ მდგომარეობაში და არ ტყიწინ თუნდაც აუტში უკვე უკვე უკან არ დაარტყა უკვე უკვე აი ეს არის ჩვენ უკვე უკვე ბევრი აკეთებს მაგას ბევრი გუნდება მიხვდნენ ბევრმა და უკვე მოშორება მურთი სანამ ის აეწობა გადმოვა შენს გადაეწყობი და დამშვიდდები. ამიტომ რა არის ცი ჯერეთი ბიჭო მე რა იყო იცი რა ეს უკვე პასი უნდა შოტლანდიელებს შეხედე პირველი ტაიმი და აღკვეთო პირველი ტაიმი 0-0 მეორე ტაიმი 0-0 მესამე ტაიმი 0-0 მეოთხე ტაიმი 0-0 და არადა საგოლე მომენტები და გაიგე ეს შეტევები შექმნა ორი აშკარა საგოლე მომენტი დანარჩენი იყო მხოლოდ ნახევრად ან ოდნავ მეტი საგოლე მომენტი ზუსტად ამით იყო ძვირფასი ეს თამაში ესპანეთის ერთი მე მგონი აბა ხორვატიაზე და ეს შენს მითხარი და ესპანელებმა ბიჭო გვაჩვინეს კიდე რა იცი 6 ცვლილება განახორციელეს მე 6-ზე დამატებით ამიშა გითხა იცი რომ ხორვატებს ამის ფუფუნება ჰქონდათ ახალგაზრდა და ვეტერანების აი გაერთიანება გავი არა თუ 19 წელი არის აი მე ბიჭო და აურყურებდი აგე ახალგაზრდა ხო როგორი მებრძოლია ხო და ნახე რომ და რა იყო იცი როგორ ჩაარტყა იქ ფეხში მოდრიც არც მოერი და მამად გეკუთვნის ხო და ყვითელი ბარათი და რა იყო იცი აჩი აი რატომ ხაც აი რო ეგ არ მომეწონა აი არის რა იცი რომ ახალგაზრდები და ვეტერანების გაერთიანება ბიჭო, აი ეს პატარა საქმე არა, ხორვატიაშიც იგივე ხდება. 37 წელს არის. კაცი, იქვე არის როზოვიჩი, იქვე არის პერიშიჩი, იქვე არის კრამარიჩი. და უცბა ახალგაზრდობას თუ ახალდი, რატო არ დაარტყა 11 მეტრიანი? ესე იგი, რამხელა ფსიქოლოგიური სტრესია, ხო? ხო, ნუ ახალ მეტრიანია. რამდენჯერ დაურტყავს 11 მეტრიანი? რატო არ ურტყა? ბეჭო, რა არის ეს? იმიტომ რომ იგრძნო რომ რაღაც იმ დღეს ვერ იყო ისე. Ну, უკვე დაერტყა 11 მეტრიანი და თვითონ თქვა ალბათ უარი. უკვე პენალტებმა და ამ დამატებითი დროებმა დაგვანახა რომ შენ თუ გინდა კაი გუნდი ყავდეს, ყველა ფეხბურთელმა 11-ვე პენალის დაწყნაც უნდა იცოდეს. ყველა ფეხბურთელმა ორივე გუნდში უმაღლეს დონეზე ითამაშა. ძალიან მაგრამ ესეთი თანაბრობა ვერ არის აი ვერ ვიცი აი მოდრიჩი ყოველას ჯობდა ხორვატიაში ხო იქნება პროგნოზისტორი ჩვენ გუნდს ურჩიო აი ძმაო აქედან გადაიღეთ ყველაფერი კი აი ეს არის რჩევა რომ მიაღწიონ იმას რომ შოტლანდიასთან ყველა იყოს თანაბარი რომ ის სალაპარაკო არ იყოს თუნდაც რომ აი ხვიჩამ გაცილებით დიდი შეფასება არ გვინდა ჩვენ გვინდა ხვიჩას ყველაზე დიდი შეფასება, როცა ნაპოლიში თამაშობს. საქართველოს ნაკრებში გვინდა რომ ყველა თანაბრად იყოს შეფასება. ხო, ნუ ეხა მაშინ გვეკნება ჩვენ ასია თუ ისია. ასია თუ ისია. ნუ მეტ ნაკრებად რა შეხედე. ეხლა იმას ეხლა იგივეშიც არ უთამაშიათ რეალურად. ჩვენ ცნობს რომ ყარაცხელია გამოეცვალა, მაგალითად ბოლო ხუწუჩი. ხო შეიძლება ვიღაცა რომ შეეშვა და მოდი იმას და აი, ადგა კიპროსთან ფანტა გაეთა. არა, ხო და იგივე მოხდა იმასთან. ეგ ხო ხედავა? გამოცვალა ჰოლანდი და მე ვფიქრობ რომ ასეთი სისულელისგან დაზღოულები ვართ. ესეთი რამე თქვა სექტემბრამდე გაბრაზებული ვიქნებით. ამიტომ ჩვენი ცნელი ჩვენმა ცნელმა პირიქით შეცვლებით მე მეგო თამაში. მე პრინციპული ოღონდ ოღონდ ახლა უნდა ურჩიოთ რომ შეცვლაზე არ ყავდეს ის. ეხლა უნდა ურჩიოთ სამი ცენტრალური მცველი
თავით გამოტანა მთელი ამბავი, აქეთ იქით ფლანგების მოთამაშები და წინ სამი ფორვარდია ეს. სამი ფორვარდი არა, ერთი და ორი უკან. ხო, რა თქმა უნდა, ორი ინსაიტები და ზურიკო თავიდანვე ათამაშოს. ვიდრე ხო, ეხა აქეთ ამხარეს ხუიჩა და შუაში მიქაუტაძე. ხო, კაი იქნება ჯიგარი ხარ და არა. უნდა მოვტენოს. ოღონდ შენ ნუ გამიჩნდება რომ ჩვენი სამეული აი აქ რატო იყო, იცი? შეტევები, კაი, რატო ქონდა, იცი? იმასთან სამს მეორე სამი ნახევარდაცველებიც სულ ეხმარებოდნენ. სულ ერთად, ესე იგი, ექვსეულები იყვნენ სულ შეტევაში, რომ იცოდეთ. ამიტომ ეს უკვე ფუნდამენტალურად ჩვენ გუნდს აღებული აქვს ჩვენ ცნელს, რომ შეტევაში იცოდე არ მიღალატოთ და შეტევა არის კოლექტიური, ექვსკაციანი, შვიდკაციანი და ერთკაციანიც არის, ხო ხედავ? და ამიტომ ამას კიდე სამი ცენტრალური, ერთი ფეხბურთელი ვიცი უკვე, რომელიც არ ითამაშებს, უბრალოდ არ ვიტყვი. არ გიდა, ხო, მაგი ჩვენ ძალიან კაი თამაში მოვიგეთ. კაი, ხანდახან იცი რა არის, ეს არ არის ისე რომ კაი, აუ ბიჭო, ერთი თამაში ვერ ვითამაშეთ. ვერ ვითამაშეთ, ერთი თამაში და მევიგეთ. მეორე თამაშიც ვერ ვითამაშეთ, კარგად მევიგეთ. აუცილებლად უკვე ვითამაშებ. არა, ახო ყველანაირად იქნებ უკვე. ეს სიტუაცია. ეს ცუდი თამაში ყოველთვის ვერ მოგიტანს შენ წყალს. ახლა უყურეთ რა ხდება. ხო, ამიტომ ნორვეგიასთან თანხმდებით და ეს ცნობილი ამბავია. პირველ ტაიმში დიდი ანგარიში შეიძლება წავგეგო. მეორე ტაიმში ვითამაშეთ ბევრად უკეთ. აი როგორ მიგაჩნიათ თქვენ რომელი ტაიმი იყო უკეთესი საქართველოს ნაკრების აი ახლა პირველ ტაიმში ფრედ დავამთავრეთ თამაში მეორე ტაიმი მოვიგეთ რომელი ჯობდა რომელი ტაიმი თქვენ თქვით რომ მეორე აი ახლა ჩვენ პეტროსთან ვიდრე ახლა რა არის იცი დამიჯერე რომ დამითაშვი რომ შამევი და კარგი იქიდან წევი და კაი თამაში ბოლოთ 15 წუთი? ხო, დავითაშვილი როგორ ესე მეორე ტაიმი ჯობდა. მაგრამ იკამდა ორჯერ ძელს ხარიხას გაგიწეს და რაპორტი აიღო ის 30 მეტრიდან დარტყმული ის. მერე ვინე იღო და მაგით ჯობდა რომ მეკარე მე ესეც გვანახა. რომ მე ნუგეშინიად ბიჭებო მე ნაკრების მეკარე არ გიღალატებთ. მაგით გვაჩვენა იმ შორიდან დარტყმული ბურთი როა იყო. კაი, ეს დევიატკაში რომ მიდიოდო. გინდა გითხრათ, მე გავრისკავ ეხლა და შოტლანდიაში ჩვენ მოუგებთ 4-1 გასულას. მაგას დეგენზლები თუ გინდა, 1-0 მოუგოთ და მე ყვაყოფილიო. ოღონ არ გამოცვალოს ჰოლანდია. და დავანგრიოთ. შე, არ გამოცვალოს ჩვენო ტრენერმა ჰოლანდია. და ნახეთ რა ამბავი ატყდება ევროპაში ჩვენი ნაკრების. ბიჭო, 1-0 მევიგოთ და ყვაყოფილიო. 1-0 არ გამოვა მანდ. ну кай 2-1 ერთი ბურთი უნდა გავიღო 2-1 3-2 შეიძლება მაგრამ ვესტხემს როგორც შენ кай შენ ერთი кай თქვი რომ შემოდიოდით რომ кай იქნება ორეზო უკვე სამი ცენტრალურს თუ ითამაშებს არა ეგ თქვენ მითხარით და მე აქ ხედავთ ხო ხო მაგრამ სამი ცენტრალური მაშინ მინდა თუ ფლანგებზეც დამწელებია, ესე იგი ხუთი გამოდის. რა თქმა უნდა, მაგრამ ისინი ირბენენ წინ. ხო, აზაროვი გინდა თუ არა? ას აზაროვი როგორ ყოლება და ეს კიდე ისა, რა ქვია, კიდე ორი ნომერი ჩვენ, ჰა? კი. ხო, და ოთარი კაკაბაძე. კაკაბაძე, ხო, ორივე შემტევები არიან ხოშიანი. კაი, გე რო წამოვლენ წინ შეტევაში, აი როცა გოლს გავიტანთ და მერე ისინი კონ შეტევაზე გადავეწყობით, აი მერე ნახეთ, როდესაც თელი ეს ძალა ჩვენ წინ წავახოვდა ჩვენ ყველა ერთად ჩვენ ყველა წინ ჩვენ რა არის იცი ჩვენ როცა საჭირო იქნება და 2-0 უნდა ჩვენ ახლა გითხრა ხო მაინც კიპრთან ღმერთი ჩვენსკენ იყო და იცოდე რომ ნორვეგიას ღმერთი ხო იცი ვისკენა ვინც ფეხს გაანძრებს და მოსიარულე კაცი არ უნდა იყოს მორბენალი კაცი უნდა იყოს ყველა მოედანზე და ამიტომ მე რა მინდა თქვა იცი რომ ჩვენ გუნს ღმერთი ფარველობს. უკვე. კი, კი, კი. აი, თამაშებს ვიგებს. ეს უკვე ძალიან კარგი. აგერ ამა ვაშკაცური გამოსვლა. აი, გამევიდა თუ არა, აწიო კაი დაცვა და გოლი შეერდა დავითაშვილმა და ყველამ და ეხლა
ასეთი სამეულები, ასეთი ორეულები, ასეთი ოთხეულები, ასეთი შენტევი ბიჭები. აი რომელიც ყველა თავიანთ კლუბებში, ბიჭო, თევა, ყველა თავიანთ კლუბებში ეხლა, ხო, უცხოეთში. რა თქმა უნდა. იქ არიან ლიდერები. ლიდერები და ხო, მაინც არ ყავდა. მაინც კვიპროსის ნაკრებს და ამის რა არიცი, მაინც აღარ ჩვენ ნუ ვიქნები, ნუ ვიქნები. ნუ ჩასაფრებულის როლში რო რატო არ დააყენე თავში, დავით აშერი რო უთხრათ. მაგრამ ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ. ხო, მაგრამ ამაზე მეც რას ფიქრობს სანიოლი? ასე ჯობია თუ ისე ჯობია? ხო, და ალბათ ასე ჯობდა. და და რო იცოდე ერთი გზა კიდე არსებობს რო მოდი აბა კიპრზე ნახავ ამ შეტევას ორი დუელს, და არის კიდევ ერთი მომენტი. ხო, დუელს. ღმერთმა დაიფაროს თუ რაღაცამ არ გაამართლა ამ სიტუაციაში, ჩვენ გავხსენოთ რომ თავითაც შესანიშნავად თამაშობს ბუდუზი ზივაძე. აი ბოლოსკენ ვისი გამოყვანით შეიძლება უკვე როცა ისინიც გადაღლილები იქნებიან. ჩვენმა ნაკრებმა ჩვენურად გამოვიდა ბუდუს ხვათა შორის. ჩვენმა ნაკრებმა არაერთხელ დაგვანახა ჩვენ და ჩვენმა ტრენერმა. გამოყვანილი ხალხი ამართლებს. კი ბატონო. ესე იგი ამისთვის დიდი მადლობა. მაგრამ არსებობს კიდე რომ კიდე დავითაშვილი, რადგანაც კარგად გამევიდა, გაიგე და გოლი შეაგდო. მოდი თავიდან დავაყენოთ. კი, ხო, ახლა კიდე მეორე ტაიმში მე 40 წუთზე იმაზე არ გამევიყვანოთ. ხო და მე არ ამგონია ახლა რომ ეს ისეთი ბიჭია და ისეთი მოთამაშია და ისეთი გუნდი გვყავს ჩვენ რომ ყველა ხელს აწევს რომ ეგ ძირითად შემოდგენლობაში თავიდან გამევიდეს. ახლა კიდევ ერთი მომენტი რაც წესით ჩვენ ხელს უნდა გვიწყობდეს ის არის რომ შოტლანდია მაინც დაბნეული იქნება ისეთი გამოცდილებაც არ აქვს და რაც არ უნდა იყოს ახლა ნორვეგიასთანაც გამოჩნდა რომ ახლა ესპანეთად და საფრანგეთად მიუხედავად იმისა რომ აგერ 9 ქულით ლიდერობს შოტლანდია ვერ იქცევა. მართალია ბოლო პერიოდში მას ასეთი ძლიერი გუნდი არასოდეს ყოლია, აგერ არსენალის, ლივერპულის, მანჩესტერ იუნაიტედის ფეხბურთელები ყავს, ხო? და კიდევ დანარჩენი პრემიერ ლიგის საკმაოდ ძლიერი გუნდების და ლიგის ჩემპიონატის, ეგ არ არის ხელწამოსაკრავი, ნო ნორვიჩის ფეხბურთელმა გაიტანა და გადამწყვეტი ბურთი. ახლა რაში არის საქმე? ჩვენ ბევრად უკეთ გვეცოდინება შოტლანდიის ნაკრების ავანჩავანი. ასე მგონია რომ უფრო კარგად შესწავლილი გვყავს ჩვენ ის გუნდი ვიდრე შოტლანდიას რომელიც შეიძლება მაინც ოდნავად ქედმაღლურად იყოს განწყობილი, იმიტომ რომ ესპანეთთან აქვს მოგებული საფრთხე. შოტლანდია არ არის ის გუნდი ზედიზედ 4 თამაში რომ მოიგოს. ესეთი რამე ისტორია მარიცის. აი ესეთი ხო გესმით, აი ძალიან პრიმიტიული ალბათობის თეორიით რომ გამოვიდეთ ჩვენ, ამას ემატება კიდე რა? შოტლანდია წესით აგერ 3 საუკეთესო თამაში ჩაატარა, წესით მეოთხე ცოტა უნდა ჩააგდოს. ჩვენ ორი თამაში არ ქონია ისეთი კარგი, მეორე ჯობია პირველს, წესით მესამემ უნდა აჯობოს მეორეს. ანუ ჩვენ ვართ აღმავალ მდგომარეობაში ალბათობის თვალსაზრისით მათემატიკური. და შოტლანდია პირიქით. ამიტომ მე ვფიქრობ რომ დადებითი შედეგი უნდა წამოვიღოთ და სადაც დადებითი არის, იქ არის ახლა ყველაზე მეტად დადებითი. ახლა მე მაშინ ამ თემაზე უკვე მთლად დადებითი აღარ არის, იმიტომ შოტლანდია საერთოდ რა ხდება, იცი, ამ თემაზე ლაპარაკი ეს საიდუმლოა ამოხსნილი არ არის, რასაც ჩვენ ჩავეხეთ ახლა. არის რა ვარიანტი? მე და შემ ეთამაშებით, ხო? წინა თამაში შენ მეიგე 4-0. მე მეიგე 5-0. ეგ ორივეს მოგებული რა, ხმთებით ერთმანეთს. ეგ აქ სხვა მდგომარეობა. აქ თავა, არა, რატო? არა, რაფერს მდგომარეობა რა. აქ რა არის, იცი რომ ახლა ვიმარაკე განსხვავებაზე. კი, ვიხდი, მაგრამ თქვენ ერთნაირ სიტუაციაზე თქვი. კი, მაგრამ მოგებულებზე გაჩნია. გაიგე, იცი ფეხბურთი არის ეგეთი საუბარი არ დაუბენ, გარასამართლებენ მოგებულებს, გასაგებია. არა, არა, მოგებულები რა არის, იცი? ხანდახან მოგებულებს აგებიებს მოგებაო, ბიჭო.
Iți? Ho. Ai să? Amariți să dragă aketus. Ho, ai. Imdenat, imdenat. Am văzut guehmarebe. Arăcteva, iți? Ies, ies mogebulebi. Tamashi, dam tavda. Da, meore tamashi am de rugor mihams. Tamisi, tamisi. Ai, scurteuli. Cuentu ert hai da ze da aknept. Șotlandis mogebebs da chuen mogebas mașin prisken miudivat, es argvin. Nu, emitoro orive kargi, orive kai gundebi vart, magra auciuleblat gvina mogeba, icit rato. Ak, ak, tavaria. Chuen norogie saxshi wer mouges. Shekhede, age, age aris, age surati ari, ro. Espantis garda. Chuen, ek chuenia, kho. Cipro, ai, ak, achueneben, rogori siharulit, chueni gundi. Zeimov scores. Și credem. Ela psihologic Zeimov. Ho, ho, da. Ara, es Șotlandilebi Zeimov de nimtamaș. Es surati razgumneba, ici. Bicho, ak ganakhet shemdeg tamas. Ho, ganakhem shemdeg da nakhe ramagrebi varti. Da. Svačuel Zuriko Davitashovma tkva pirdapir, ro iqavit chuan gverdit gulshematkirobo ai nakhets. Ho, da. Ra, ici mtavaria ro ragatsa mogebam ar mogadonos. Şen maximal. Eşti vermo dundebi. Ho, ag. Unda. Şotlandia şeizleba modunde. Şeizleba. Ho. Imitoro. Ki. Didi albatobi jeratserti. Imitoro. Şotlandilebi auciuleblat datorebodnen. Çven. Norvegia şive. Auciuleblat. Çven. E. Ertmanets da patrons vertsnobdeben. Şeizleba. Es auciuleblat ese mohteboda. Ho, amidob. Çven şemtkhovashi es nabdulad ari. Ari ikneba da. Ra arici upro kai. Ertat erti kai gvak. Akhla agebuli ro Chven orive golze maximum si strapebi anakha 15-ma katsma shetemashi. Kaige es es tamashi shi ro chaidos erti egeti kanoni bichebo mosiaule katsi moedanze ar qovtes. Dagvio tsotnelebi iares ar unda ambobde. Iares ar deidas, kho ek kho ic iari ar giqvarts. Kho iari ara da ra ricci ogorbine. Iare ki ara, bicho reaktivulebit. Kaiketsi, chven kaiketsi. Ori orive goli shevagdet reaktivuli sistrapebis monatsileobit gundit. Gundit. Ikida, akida, akida sistrape, starti, rivoki, gol. Kaige, ai es es unda, es unda automatizmamde იყოს მიყანოთ მიყანოთ და უსურვოთ ახლა ჩვენ ახლა რა ვიცი ბევრიკა ბევრიკაი ფეგმუთის მხრიდან რა იგებს თამაშ როგორ იგებს თამაშ ამ საიდუმლოებას ჯერ ფეგმუთში ვერ ამოუხსნია როგორც ვესტხემს მოუგეთ 91 წელში 4-1 მე თანახმავა რომ 3-0-ზე ერთი ბურთი იმად გაიტანონ მე მეოთხეს გაუტანთ არა იქ 2-0-ზე შენ მოდი რა იცი თუმცა ბატონი ოთარი გაბელი ამოფსი გოლი არ ყოფილო საერთოდ ხო შეიძლება და შეეშალა საც ხო და მე მინდა ჩემოაჩი მე ვეთანხმები მე მინდა ჩემოაჩი რა იცი რომ ერთერთი ერთი ერთერთი ვენაშენ ჩვენ ჩვენია ეს სტუდია ერთერთი ის ვარიანტი ვიყოთ რომ გავახაროთ ქართველი ხალხი კაი თამაშით ჩვენც აქედან ხო იცი ფილისური ენთუზიაზმი ჯიგარი დისტანციაზე გადავცეთ გადავცეთ და მადლობა გადაუხადოთ რომ რასლაპარაკობ ისა ქერო რთულ თამაშს მეიგებ უფრო პასობს ორჯერ სტანგა მოხდა ჩვენზე ვეკარემ რა ბურთია იღო მაგრამ ახლა ამიტომ ამ შეცდომებს იქ აღარ დაუშვებთ და არ მოვდუნდებით რომ ვინმეს კაცს დავარტყმევიოთ ხო ვირბენთ ვიბრძოლებთ გოლებს გავიტანთ და ამ შემთხვევაში ავალთ უკვე 7 ქულით ორი ქულით იქნებით უკან მხოლოდ შოტლანდიის ნაკრებში და აქ გვექნება თამაში და დაიწყება დაიწყება ქართული ფეხბურთის აღმავლობა აღორძინება და რაც მაგალითად ორ რიცხვში ჯერ მოვიგებთ ამ თამას და 21-ში უკვე ჩვენ 30 წლამდე მოვიგებენ თავს ჩვენ აქ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ ხორვატიაზე კაი გუნდი შევქნათ ვიტორო ჩვენ უგებდით ბიჭო იმგეს იუგოსლავიის ნაკრებს უგებდით ყოველთვის ხორვატიასთან მოგებული გვა ხო გვა ხო ამიტომ ობიაშულმა გაიტანა კი ბატონო ამიტომ მოდი უსურვოთ ჩვენი ნაკრებს მოდრიჩი იქ იყო ხო ამიტომ უსურვოთ ჩვენ ნაკრებს აი ესე ჯიგრული აი ესეთი თავდადებული თამაში ასეთი მოგებები რომ აა ვითომ რთულია ვითომ ძნელია ვითომ აი გუნდა მოიგო აბა მაგაშია საერთოდ აი ამაში
amasi ari mere didi siharuli kai siharuli da imis imis gznoba da moigeben am tamas mere ikuya premier league scoutebi vihats liverpoolshi tsava ho manchester united da ase shemdeg shors araperi ar ari es qualaperi nakrebs tsadgeba da zustad es aris is gza romelis khorvatiis nakreba gaia chemo modi usuro usuro romeli matgani tamashobs khorvatiashi achi modi usuro meti raga unda usurot ekha gundebis კაი თამაში გავარჩიეთ, ცოტა რას მიაქციონ ყურადღება, ხო, ესეც თქვით, რა შეგვიძლია ჩვენი ცოდნიდან. და ანგარიშიც თქვით, თქვენ ამბობთ 1-0 მე 4-1. ხო და ამიტომ მოდი, მოდი ბიჭებს მადლობა გადაუხადოთ აი ამ ლამაზი მოგებისთვის, რომელიც ქართველი ხალხი გულშემატკივრები გაახარეს იქ რო იქრო რა იყო იცი მეეთამეს კეთილი რო რა კაი იყო რო გიმნი ქართული რო იყოდა ხალხი ღეროდა აბა რა უნდა გაიკეთებინა ხალხი ღეროდა კი აბა რა ხო და ფეხბურთელებიც შესანიშნავად შესანიშნავად ხო უყურებდი ხო და ამას რო გუნდი აქედან დაიწყებ დაიგე ხო იცი იგი თამაში გასახდელში იწყებაო დაიგე და აგერ თან გამოსული გიმნი და ქართლებმა ბიჭებმა ისე მე მახსოვს ერთი თამაში სადაც სამი გიმნი დაუკრეს თამაშის წინ ო იყო ესეთი ხო ახლა მე გეტყვით ქართული საფეხბურთო და მეპოვა კადრები საბჭოთა კავშირის ნაკრების და გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის თამაშის რომელიც 3-1 მოიგო გერმანიის ნაკრებმა თუ რა მთელი თამაში ყოფილა და ყველაზე საინტერესო ის არის რომ სამშობლო აი ძველი ჰიმნი შესრულდა ო ა მე შესულდა საბჭოთა კავშირის ჰიმნი და იქამდე დოიჩლანდ უბერალეს შესულდა მოკლედ გერმანელების ჰიმნი სამი ჰიმნი მეთქი დაიბნევა ეს გერმანელი კომენტატორი ნურას უკაცრავად ეტყობა გაფრთხილებული ხალხი ალბათ აი ეს იმ ხალხის გასაგონად ალბათ გაიხარებენ მოკლედ სტერის 37 მანეთი რო უნდა ბილეთი მოსკვა მოკლედ ეს რა ქვეყანა დაიგერა მოკლედ აჩი მოკლედ მართლა კაი ზეიმი გელოდება მარ ბოლომდე დაიმრევა ის ყველა ხო კაი ზეიმი გელოდება ზე ხო აუცილებლად და უსურვოთ ჩვენ ბიჭებს მოგება გამთელობა და მეორე იმის მერე გადაცემაზე ასე სიხარული და ასე კაი ოვაციები შეგვახვედროს მომავალი დღე ა მოგებული როგორც ჩვენ დღეს ზეიმობთ ჩვენ იმ ჩვენი კიდეზე მოგებული თამაში ისე აი ხოლმე ვიფიქრდები რაღაცა როგორ უხდება ამ სიტუაციას რუსეთის ნაკრები არსადრო არ არის როგორ ამახინჯებდნენ ყველაფერს ხო ახლა მოდი ესპანეთთან თამაში ვერ მომინელებია მოსკოვის სოფლიო ჩემპიონატზე იმის მერე საათოდ აი გუშინ პირველად გავიხედე ესპანეთის ნაკრებისკენ იმდენად კარგად ითამაშა იმდენად რომ კანჩელსკისმა კაცმა თქვა ეგ თამაში ნაყიდი ქონდათ აი აღარ ნაკეთ მე არ ვამბობ მაგისკენ თქვა კანჩელსკისმა აი მაგ მასეთი ჩახედულია მასეთი საუბრები ბევრია მაგრამ ჩვენ ნაღდი თამაში მევიდეთ. იმაზე და კიდე ნაღდი თამაში უფრო მე უნდა მოვუგოთ, ახლა მომავალ ჩვენ მოწინააღმდეგეებს მრავლობიში და აუცილებლად გვისმენენ ახლა ყაზახი და მე ბერძენი ან თურქი ფეხბურთელები, რომლებიც აუცილებლად დამარცხდებიან. მერთმა ბიჭებო აკავართ და უსურო ჩვენ ქართველ ხალხს ჩვენ უნდა შეხარულიდან გავიდეთ. კი, აბა სხვა უნდა ვათამაშოთ, კი ბატონო, კი ბატონო და ამის მომავალი თაობა ყოველთვის აქ საქართველოს და უსურვოთ ჩვენ მომავალ თაობას პარაცხელიას ნაირი ა ბევრი პოლემიკას ხო და ყველაფერი ძნელია რომ არ დაგეთანხმოთ დიდი მადლობა ყურადღებისთვის მომავალ შეხვედრაზე